Amerikas kaitzuka Ashton Katz araberes kusimisa titeberli hartiz gaige Bicho mevin da onda mazzalo Chemi ake du azzalo Guar gata Kargi Chemtus bich natsam auek ktsevit ma katsuti arus gakit shemdegi khoitsaits momas gamts tatuian gogus tsvot mo aya me europas da karkhuni zebas mao isa rosati mirchoni ara ert motsne vaintsat mao da vitsi ro kristiana biarian gamige tsvirgi damage da is makana mara gazze gadaviqvan da mozvar khaos vobshe eklesia shta au es memgoni yegoveli ebicho ganebi ran uelaparega ai ra gazkhara maktsiebs yamtavrobas shen muera vi bijo gasats unda imas gaaketin da aya me europas da karkhuni zebas ჩვენის თანაბედნიერი განა არის სადმე ერი მძიმე ყალნით ლამას ფალნით მორთული და მშვენიერი უცხინარი უჩივარი ქედდრეკილი მადლიერი უშფოთველი ქვემძრომელი რიგიანი წესიერი ყოვლად მთმენი ვით ჯორცხენი ნახეთნი და ხონიერი ჩვენის თანაბედნიერი განა არის სადმე ერი ყველა უნჯი ყველა მუნჯი გუჩვი და მობიერი თვალაბმული თავ აკრული ის ლაგამის ზომიერი ყველა ყროი ყველა ცრუი ჭკვა დამჯდარი გულხმიერი ცირე დიდი ყველა ფლიტი ძუხლუტი და მანკიერი ჩვენის თანაბედნიერი განა არის სადმე ერი ტვერწაყრელი თავდახრილი ყოვლად უქმი უდიერი უზღუდონი გზამრუტონი არ გამტანი და ცბიერი პრისანმცნობი მოყურის მგმობი გარეთ მხდალი შინ ძლიერი არის მქონე არის მცოდნე უზრუნველი და შიერი ჩვენის თანაბედნიერი კიდევ არის სადმე ერი.